პროექტის პარტნიორია კომპანია ყაზბეგი. აბა ბაბა ტაქსი ტაქსი ტაქსი. მოდი ტაქსი არ გინდა გენაცვალე. მოდი კაცო გაზზე ვარ იაფად წაგიყვან მოდი. მაგარი ჩახარ მოდი. გაზზე ვარ იაფად წაგიყვან. არა ახალი მანქანა ყავს. ქალბატონო გამოუშვით რა ეგა რა. მოდი ჩემთან მოდი. აი ბიჭი ჩახარ მოდი. გამარჯობა. გამარჯობა, ტაქსი ხო არ გინდა? ხო, ტაქსი არ გინდა, ტაქსი, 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 ტაქსი წავედი. პავლოვზე რამდენად გამიყვან? პავლოვზე ბაზარი არა გამიყვან. რამდენად? გაგიყვან რა 10 ლარად თქვა. 10 ლარი რა ამბავია რა. ეხლა რა გინდა ძმაო, 7 ლარი გზის, ბენზინი დუდასუდა ხო გინდა? ხო, უნდა. მერე 3 ლარი ანეკდოტების, ნო. გავედით, გავედით. ხო, კაი, დავაი, გავედით. პავლოვზე, დავაი. პავლოვი ისა, პავლოვი იქ არ არის? იმაზე რა ქვია. ხო არ მეშლება, პროსტა სხვაგან არ წაგიყვან. ჭავჭავაჯის პარალელური არ არის ეგა? ვიცი, არა, ვაჟა-ფშაველას პარალელურია, ვაჟა-ფშაველა. ვიცი, დიდუბიდან როგორც კი ამოდიხარ იქ ცირკთან რა. ვიცი ეგრევე. არა, ყაზბეგის ქუჩა. ვაკეთილიდან რო ჩამოდიხარ იმაზე, აფრიკის დასახლება ეგ არ არის თო? არა, კაცო, პავლოვი. ვიცი რა. სად არის? ვიცი, ვაკეთილიდან როგორც კი ჩამოხვალ, იქვე ნუცუბიძეს როგორც კი გაცდები, ხო? კარგად იყავი რა, კარგად იყავი კაცო. ბიჭო, არ არის რა მუშაობა, იმენა მუშაობა არ არის ძმაო რა. იმენა არ არის მუშაობა თო. აი რა რას ვიშლი ნერვებს თო, არ არის მუშაობა. ჯემალა სად არის? რა სახში გატოხნე სოფელში ჩა. ჯემალი სად არის? ხო, ჯემალა ბიჭო. ჯემალი. სასტუმროს ტაქსზე დაუწყია მუშაობა. ხო, იცი რა ფულს შოულობს და იშოვა. აბა? აბა, სულ ტაქსებით დადის ბიჭო, იმდენი იშოვა. აზე ხარ რა ფული რო კითხო ფული არა. აი რო კითხო ფული არა. რო არ კითხო არ გაძლევს. ხო, რო კითხო ის არის გაძლევს და რო არ კითხო გეკითხე რა ვიცი რა. ხო, ეცა კაც შენ. შენ სულ გაგიჩი. ო, გიკაიფო და იმ მაიმუნი გიკაიფო რა. ანზორას კიდე მანქანა წაართვეს. ვინ ანზორას? ანზორას წაართვეს მანქანა. კაი კაცო, თო რა მანქანა რომელი წაართვეს? რომელი და ის რო ყავდა კაცო, Volkswagen-ი რო ყავდა, Passat ის წაართვეს. კაი კაცო, რა რატო კაცო რა? რატო წაართვეს ისა ბიჭო, რომელი და ის ბიჭო კაცო? რომელი? ჯეოსელი რო ეწერა წინ და ლურჯი და თეთრ ფერებში რო იყო აი ის წაართვეს. ის ზევით ისინი რო ხარ. ანარეიკებით ზევით. აი თო ვინ წაართვა ვერ გაიგო მერე ვინ იყო? ყაჩაღებმა ალბათ მე რა ვიცი ვინ წაართვა. ეს რა ხდება? და ვინ არის ვინ დადის მე მაგ მანქანა როგორ ვერ გაიგო თო? ხო რა ვერ გაიგო რა. არ ვიცი რა შენმა ბიჭმა მართლა რა ხნა? მა ტაქსისტობა უნდა მაგას უნდა ტაქსისტო თუ რა ვინე ვიარო უყიდე მანქანა? არა ჯერ ადრე რაღაცა ჯერ მარტო ერთი ინსტიტუტია დამთავრებული. მეორე დამთავრეს მერე უყიდე ჯერ აჩქარა. ხო მართალია პრინციპში. მერე ეხლა ეგრე არ არის, ბიჭ ახალგაზრდა უნდა ასწავლო მანქანა დო. იქ ტაქსისტობა და აჯდე მანქანა მეოსები ეგრე. მანქანას 1000 რაღაცა უნდა ძმაო რა. შენ თვითონ კარგად იცი ეხლა ამდე 20 წელია ტაქსისტობის მეტი არაფერი გიკეთებია. არა რა მიკეთებია. ხო რა. ხადავოია იქ რაღაც არის ყუმბარებია ხანდახან გამოსასვლელი იქ ზეთი უნდა გამოცვალო ძმაო წნევა შეხედო. იქ რადიატორში წყალი რანაირად დონე თუ და სულ აკუმულატორი ძმაო 1000 რაღაცა ეგრე. აღარ შენ იცი ეგ მე რა. აბა რა მერე თო მანქანას ხო იცი რომ მოვლა უნდა ყოველ თვეში უნდა დიაგნოსტიკაზე მიიყვანა. თვეში ერთხელ მერე ზოოპარკში ხო უნდა გაასეირნო. ეგრე ხო არა მანქანა. აბა რა ბეჯო მანქანას 1000 რაღაცა უნდა დო. აი მან იცის. აბა რა ხან ეს უნდა, ხან ის უნდა ხო? ის უნდა ხო, მაგრამ ეს უნდა იცი რა ვის? ხო, გაძვირდა. გაძვირდა ეს უნდა, იმ დღეს ელეავაზაყობაში ეს უნდა არა გვაქვს ეს უნდა. არ პატენტები ჩამო. არ გაქვს, თურქული ეს უნდებია სულ. გერმანულები არ მე ვერ ვიშოვებ მაგალითად. იშოვე მერე ვაფშე საწვავს რა ფასი აქვს ნახე შენ. გავგიჟდი რა, აი პროსტა გავგიჟდი რა. მე და სიდედრი მივდიოდით იმ დღეს და კაროში რო დაინახა, არ შეხედაო პროსტა რა. აგიჟდა რა. ფასო თუ არ შეხედაო პროსტა თვითონ შეხედა, მერე მითხრა გამაგები. კაროჩი მე ახლა მე არაფერი არ მიჭის, მე მაწონზე ვარ, გაიგე? მაწონზე ყავს მანქანა რა, იქ თუ დასუდა, მაგრამ ეს მაწონიც აფუჭებს მაწონს ახლა, გაიგე? აქაური მაწონებიც არ ვარ ვაფშე კიდე რა შემოდის. შემოდის იმის დედის გარეშე თუ რა ქვია იმას. აი შვილებს უფიცავარ თუ გატყუებდე რა, შვილებს ფიცავარ რა. აი მანქანა რო არ მყავდა, მანქანა რო არ მყავდა რა. 3 ლიტრი ბენზინი ერთი თვე მყოფნიდა, გაიგე? რაც მანქანა ვიყიდე, დღეში 30 ლიტრი არ ამყოფნის, თო. აი შვილებს გეფიცები თუ გატყუებდი რა. არა მჯერა თო. აი გეუნები რა. არა ხო მჯერა. ჯერა როგორ არ მჯერა? მე ხო ის ტყუილი არ მიყვარს. მოდი შვილო, მოდი. ტაქსი და არც ამან არ გამიჩერა. ქალია თო, მეთქი შვილოს ვეუნები. რა ვიცი რა, ვინმე თუ გამოივლის, აი ესე ვართ რა, ესე ვწვალობთ რა გეუნები რა. მაგარი საწვალებელია ჩვენი სამსახური. მაგარი გეუნები. გამარჯობა. გამარჯობა. ტაქსი აქა ხო? ტაქსი მოდი. მოდი, ჩემთან მოდი. ტაქსი ვარ, მოდი. ტაქსი როგორ ახარ შენ? მაქსიმუმ აჰა მძღოლი იყო. სად გინდა, სად? ეხლა შენ გადაობ, მიდი რა რაღაც ცოტა. არის. ავსტრიაში ვინ წამიყო? ხო, ავსტრიაში მე წაგიყვან, ხო. რამდენს მომცემ? რა ვიცი ხა, თქვენ ამდენად წამიყო. რა, რაც გინდა მომეცი შენ ახლა მე სად პენსიებთ ახლა რაც არ უნდა იყოს. რაც მინდა ეხა მე ხა მასე არ ვიცი ეხა თქვენ უნდა მითხრათ ეხა ეგ. რაც გინდა მითხარ შენ ის რა ვიცი, არ ვიცი ახლა მე შენ დადიხარ ტაქსებით მე ხო არ ვიცი კაცო, მე ვარ მძღოლი კაცო. მითხარ. ხო, მაგრამ ეხა თქვენ მითხარით ეხა თქვენი ფასი. კაცო, არ ვიჩხუბებთ, მითხარი εγώ შენ და არ ვიჩხუბებთ ეხლა მაგი არაა პრობლემა. 5 ლარად ჩამიყვან. ავსტრიაში 5 ლარად. 700 დაამატე და დავიდეთ. 700 მეტი არა. 700 ახლა. მაგდენი არა მაქვს, 400 მაქვს სულ მთლიანად, იქ სახარჯო ფულიც და ყველაფერი და. ნუ ლარიც დაამატე მაშინ და წავიდეთ რა, მეტი ახლა რა გითხრა. ლარიც დავამატო. ოკაი. ბარგზე რა ვქნათ ეხა იქეთ? აა, ბარგიცა გაქვს? ხო, ბევრი ბარგი მაქვს კიდე. ნუ ლარიც დაამატე და არაა პრობლემა ჩადე რაც. აი, ლარიც დაამატე, არა მაქვს ხო გითხარი ამდენი ფული. მე თვითონაც მიჭერს ეხა. აი, მობილურს ვყიდი, 200 ლარად ვყიდი, არ გინდა? ლარიც დაამატე და ავიღებ რა ვქნა. ეს ლარი დაამატე, ეხა გამოვიდა ეგრე 700 ლარი გამოვიდა და არა მაქვს ხო გითხარი. აბა ახლა რა ვქნა შენ ჯერ მე რო წავალ ავსტრიაში იქ უნდა გავიარო კვიპროსი, საბერძნეთი, პოლონეთი და უნდა წავიდე ჩერეს ნახალო კიდე ხო იცი რა გზებია იქ კაცო. და გადაცხელა თელო. არ მაქვს. ხო იცი გაგვიდი მალე ხო. არ იცი რა კლიენტა. არ ვიცი არ იცი კლიენტა ლაპარაკი რა გეუნცი. ხო გეტყვი რა, არ მოგატყუებ ეხლა ნაღდა 12.5 იყო, საღამოს მოვდივარ. კეიფი და რაღაც სოდა და ჩამიჯდა. გოგო ჩამიჯდა. ახალგაზრდა რა იქნებოდა ერთი 20-50 წელს მეტი არა. აა რაღაც 60 რა. ახალგაზრდა რა, ძალიან ახალგაზრდა რა, ესეთი რა. ნაუჭი რო არა, ხო თვალზე ეგეთი. ჰა. აი ეგეთი და ჩამიჯდა და ამოიღო სიგარეტი, გააფუილა ეგრევე, მაგნაედო რა წითელ პაჩკაში. ამოიღო აფუილო, ეგრევე მივხვდი აფუილებს ნაშით. რუბუკი ყოფაქცევის გალეა და ეგ უდასუდა. აა, და გაიგე ეხლა რა. და ამოიღო ეგ აფუილებს რაღაც უდასუდა ხმას არ იღებს და მერე ამოიღო სათვალე. სათვალე? ესე სათვალე, ნუ მივხვდი რომ ეგრევე ვიფიქრე რომ უეჭველი ქმარს ღალატობს რა ეხლა რა. რაღაც სათვალე ამოიღო. მერე ამოიღო საფულე. საფულე? საფულე, ნუ საფულე რო ამოიღო ვიფიქრე რომ უეჭველი გადამხდელია რა. აჰა. გადამხელია და მერე ამ საფულიდან გახსნა და კურდღელი არ ამოაძრო. თურმე ფოკუსნიკი ეს მაიმუნი. რა გითხარი? ფოკუსნიკი ეს გიჟი. ბიჭო რა არ გადაგზადება. ჩემი გითხრათ ახლა. გუშინ თუ გუშინზე რა მივიდივარ რა მანქანით. ტაქსით რა ჩემი და გზაზე ოღონდ. გზაზე მივიდივარ. და ვიღაც ხალი მიქნებს ხელს გამიჩერეო. ბიჭო გაუჩერე ჩემი ცოლი არ არის. ვა. ვაიცა, რა ჯერ სადა ხარ? ჩაჯდა რა, ჩაჯდა. ვერ მიცნო. ვერ გიცნო? ვერ ახ მე ხო არ დაუწყებ, ერთი წავეკაიფები აბა. მივიდივართ რა, საით მიგიყვანა თუ მისამართი ხ ჩემი სახლს აბა რას მეტყოდა, ეს ფას მეტყოდა და ხო იცი რას მეტყოდა. ხო და ისე მე ცნობს რა. თან ფასზე შემიტანხდა რამდენი მოქცე, ამდენი კი რაზე ლაპარაკი მოქცეოდა. ვერ ცნობს რა, მეთქი კაი ახლა რომ მივალთ მე იქ გარებს რო გააგებს ხო აინთება სინათლე მეთქი მერე მისცნობს. აა. მე რაღაც გარები გააინთო სინათლე ვერ ცნობს რა მაინც. მე ბოდიში მითხრა ეს ავალო სახლში არ მქონია აქ ჯიბეში ფული და ჩამოვიტანო ახლა და მე ვკაიფობ რა ხო. მეთქი ახლა ჩამოვამიცნობს რა მე ვიფიქრე. ხო და ავიდა სახლში აღარ ჩამოვიდა რა. ვა. აღარ ჩამოვიდა ერთი მანახა ვინ იყო რა გავხეთქავ რა შოა. ვინ იყო მანახა? როგორ გადაგაგნო თო? გადამაგნო. როგორ გადაუგდია ხო და? არავის ვერ ენდობი ბიჭო, კაი. ვის ენდობი? მანქანა რა თუ და სუდა, კაი, რა მანქანა თუ ძმა ხარ რა, რა მანქანა რის მანქანა? აგერე მანქანა მყავს ძმაო, მაგრამ აჰა, რა თქმა უნდა, ტარება არ ვიცი თუ. ტარება არ ვიცი. რა უნდა ჩავჯდე მერე ეხლა, აი ვიღაცამ დამადო, ვიღაცა უნდა ჩამიჯდეს და უნდა მითხრას ტარება არ იცი, მერე ვერ მოვიწმე, რა მომასხავს და უნდა გავუქანო და ვგლიჯო ვიღაცას წინ მერე იქ. კრელონზე. შენს მერე ნელა. რა იგივე იყო ვინმე ჩამიჯდა, ლენინი ჩამიჯდა. ლენინი ჩამიჯდა იმენა, მელოტი რა ისა რა. ხო. ჩამიჯდა მე მალაკნების ბაზრობასთან ამიყვანეო რა. ხო, იმენა. მერე? ავიყვანე რა ეხლა უარს უარ ვეტყობ. ფული მოგცა? ეხლა მიცვალებულს რა ფულს გამოართმევ რა. ეს მაგარია. აი ჯიგარია, აი ხედა. შესაძლებელი კი არ არის. გამარჯობა, თუ კაცრავად შვილებო, ეს დამეხმარეთ რა მანქანა გამიჩერდა. თავიდან ცეპლენიის დისკი მეგონა. ხო. მერე ყუმბარებმა დაიწყო ხმაური. ხო, არა და წინა კვირას გავაკეთე მთელი ხადავოი. ხო, გასაგებია. ხო და მერე ბენზონასოსის ბრალია მე მგონი. ხო და თან სვეჩებიც დაასველა და რა ვქნა დამეხმარეთ რაღაც მე და რამენაირად. მაგათ მანდ უეჭველი არის. ქვედა პრაკლატკა იქნება ბენზინასოს უეჭველი რა. უყურე, ეს არის გეტყვი ახლა ეგ სემის რა, მაგრამ თქვენი რა არის? მას გვიჩი გეყოლები უეჭველი. ისეთი სიმპათიური ხარ რომ ხო და უეჭველი მას გვიჩე წავა რა მიდის რა თავეცკებია ახლა ესენი რა. ხო, პირიქით დააყენე ოღონდ ესე რა, ესე დეს დაგარტყავს ხო. ხო, ეგ არის. ვიშოვე ჯემალი. ხო. ხო, კი. ბიჭებო, ეხლა სახლიდან ამერიკეს თუმე დაბადების დღე მქონია დღეს და. ვა! ხო და რა ვიცი აბა ახლა დღეს გელოდებით ეხლა არ დამიწყოთ მე ისა ხო. აა, ოკეი, ბობ ესე იგი შენგენას. გავალ და საღამოს ხო. იქნებიან ბიჭები, ა? ახლა მე ვერ ვეტყვი ახლა კრაზის კაპოტზე ვერ ვიზან ახლა. ვიწრო წრეში რა ზაპოროჟეცის კაპოტზე ვიზან იქ მე რა. აბა თქვენ იცით გელოდებით. მოიცა ტაქსს გაგაყოლებ კაცო ფეხს არ მიდიხარ. არა ფეხი წაგიყვან 500 გაგიყვან მოდი. აი დავაი. მოდი. აა გვიქეიფია დღეს აბალო. აუ მაგარია. მაგარი. კარგია რა. შენ მომხედე იცი ამორტიზატორები გააკეთე? ამორტიზატორი გავაკეთე, მაგრამ რა არის, იცი მისა აქვს რა თვითონ. ხო, გაუმარჯოს. საბურთალოზე რამდენად გამიყვან? კი კაცო 5 ლარად დავაი წავედი, 5 ლარად. 4 ლარად გაგიყვან მე, მოდი. 4-ად მიყავა რა მოდი. 4 ლარად გაგიყვან. 3 ლარად კაცო, მოდი ახლა. ეხლა რა საქციელია ვერ გავიგე, აქ ის არის, ვერ გავიგე, კლიენტის წართმევა თუ მოვიდა კაცი ჩემთან, 2 ლარად გაგიყვანს. რა კლიენტის წართმევა ვერ გავიგე. ლარად ძმაო, ლარად წავედი. ლარად ეხლა ლარად რა 10 ლარს გაძლევ ძმაო, ვაფშე და მოდი რა. არ გავუღო რა საერთოდ. მოდი აქ ან შენ მოდი აქ ჩემთან გეუნები მოდი რა. ეხლა ერთი რა ეს აი რას ნიშნავს? იცი რა საქციელია? რა საქციელია? რა ვაფშე? შენ მე ვერ გავიგე. წამოყვა ვაფშე გაგა. მე რა უნდა მომიშალო შენა. აუ შენ რა უნდა მოსახარ? დედას ფიცავა რა იყო? ვერ გავიგე თო.